რო გითხრა რომ ეგეთი ცხოვრება მაქვს ამ წამს, მოგატყუეთ. თან წარით. ანუ გიჭირს ფინანსების კონტროლი? მე დავაძალე ჩემ თავს ფულის შოვნა. ჩემი დრო და ენერგია დავაინვესტირე აბსოლუტურად სხვა რაღაცებში. მე რასაც ვაკეთებდი, მაგით ფულს ვერ შოვიდი. თქვენ მაგრა გაუსწარით დროს. რა თქვა, მაგ რამდენ შოულობდით YouTube-ზე? ჯენზი ტიპი, რომელიც ქუჩაში შემხვდება, არ ვიცი, შეიძლება ალფაც კი. და გეტყვის ზვიად როგორ ხარო? ხო. როგორც კი ეგ მოჭრილი ხელფასი მორჩა და უკვე შენით უნდა დაგეწყო გამომუშავება, შეკვეთები აგეღო. აი მე როგორ წავიდა შენი ეს პროაქტიულობა? ყოველთვის როცა ვიწყებდი მუშაობას, ვიცოდი რომ მე აქედან წამოვალ. აი იმ დღეს ვიცოდი. მე უბრალოდ მინდა გავიგო როგორ გადაეწყო მაგალითად შენი შემოსავლების cash flow. რო დაუსაგვითარ თავს კითხვა, ანუ რატო ვაკეთებ ამას? ვერ გავეცი პასუხს საერთოდ. ეს არის გზა, რომელიც არ გეკითხება შენ გაივლი თუ არა. ტრენდომ მესჩების დრამაში ჩათის სკრინები რეალურია და მუსიკა, ხელოვნება, სულ მათემატიკაა ეს. როგორ შეიძლება AI-ზე თქვა, რომ აი ეს დაგუპავს ხალხო რა, ან რამდენი რაღაცის შეცვლა შეიძლება, მაგრამ რა არის ცუდი ხა აქ. გამარჯობა, მე ვარ ლევან თაგიაშვილი და კიდევ ერთი პოდკასტი YouTube-ზე. დღეს თქვენ ხავს გამარჯობა. სად რომელი შემოწმებული კამერა? არ ვიცი. ალბათ ის შემოვა. არა შენ შემოვა. ხო, გამარჯობა მეგობრებო. კიდევ ერთი პოდკასტი YouTube-ზეა, შემდეგი ეპიზოდით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა უკარგესი გამოხმაურებისთვის მეორე ეპიზოდზე. და მე ვეცდები ძალიან რომ გავამართლო თქვენი იმედები, იმიტომ რომ ცოტა ისეთ პასუხისგებლობით ავივსე. ზიად ალიევი არის ჩვენი მეორე სტუმარი. გამარჯობა მეგობრებო. და მესამე, აი უკვე დავიბენი ხედავ. როგორ ახარ ზიად? კარგად, მე შენ ძალიან დიდი ხანი გეგმავდი ამ პოდკასტს. კი, დაახლოებით 7 თვეა გეგმავთ ამ პოდკასტს. და როგორც იქნა ეს დღე დადგა და მოვედი, ამიტომ კარგად. ძალიან მიხარია. ცოტა გავცივდი ახლა ისეთი ამინდები იყო თან სკუტერით დავდივარ და ხმაზე არის გარიქნება. ცოტა ხმაზე უნდა მაპატიოთ მოკლედ რა. წინა სტუმარმა ლევან გიორგაძემ ძალიან საინტერესო თემებზე ისაუბრა, მათ შორის რაღაც ფინანსურ დამოუკიდებლობაზე, კორპორატიული სამყაროდან როგორ უნდა წამოვიდეთ სწორ დროს და ეგეთ თემებზე, რომელიც მოეწონა ძალიან ჩვენ აუდიტორიას, ძალიან ბევრი კითხვა, კომენტარები წამოვიდა და შენ ხარ ის ადამიანი, რომელიც აი ლევანი რო თეორიაში ლაპარაკობდა, შენ გააკეთე ეგ პრაქტიკაში. თან როგორც ის უკვე რამდენიმე წელია. ხო და პირველი კითხვა ალბათ ეგ იქნება, შენი კორპორატიული გამოცდილებიდან რატო გადაწყვიტე რომ საკუთარი საქმე დაგეწყო და მარტო ყოფილიყავი და ესე გეკეთებინა? და როგორი იყო შენი წარმოდგენები და როგორია რეალობა? მე ნახე ეგ ეპიზოდი, ლევანის პოდკასტს ვადევნებ თვალს ბაბულხეთს და ძალიან მომწონს მოკლედ ეგ ყველაფერი, რაც მან ხდება და რაც უკვე შენთან ხდება. კი, ეგ საინტერესო მოსაზრება, ხო, ალბათ მე არ ვიცი სიმართლე გითხრა, მე რამდენად სწორი მაგალითი ვარ მაგის, იმიტომ რომ თქვენ რაც ისაუბრეთ წინა პოდკასტზე იყო, რომ мотивация არის ფინანსური დამოუკიდებლობა, მაგრამ მე რაც გავაკეთე იყო უბრალოდ კორპორატიული სამყაროდან წამოსვლა, მაგრამ არ მე ფინანსურად დამოუკიდებელი, მე ხო მაინც კლიენტები მყავს, მე ხო მაინც ვიღაცებთან ვარ ვალდებული. ხო, მაგრამ შენ ხო შეგიძლია თქვა, რომ ხვალ მოდი შუადღის 2 საათზე სადმე გავისეირნებ. რაღაცა ტიპის თავისუფლება გაქვს, კი, მაგრამ ეს თავისუფლება კვდება მაგ მომენტში, როცა ხვდები, რომ მოიცა თანაზოგი მცირდება. ეხა ისევ ხო. ანუ ჩათვალე ის არ არის, რასაც თქვენ გულისხმობთ. რა თქვენ რაც გულისხმობთ, იყო რომ ხო, ნუ რაღაცა აქტივები, რაც კაპიტალი, რომელიც ბრუნავს და თავისით აკეთებს უფრო მეტ შემოსავალს, ხო? რო გითხრა რომ ეგეთი ცხოვრება მაქვს ამ წამს, მოგატყუებთ. თან წარით. მაგრამ მე რაც გავაკეთე, გეტყვი, მე რაც გავაკეთე. ანუ გიჭირს ფინანსების კონტროლი? არა, მე ძალიან გვიან დავიწყე ამაზე ფიქრი. ეგ შემიძლია ვთქვა და ვაღიარო. გვიან დავიწყე, რას ნიშნავს, რომ მე მაგალითად
არ ვიცი როგორ შეიძლება ეს გაიგო, მაგრამ მე ავხსნი რა, მაგრამ მოკლედ რო თქვა არის რომ მე დავაძალე ჩემ თავს ფულის შოვნა. ოკეი. ხო, ეხლა ავხსნი ამ წინადადებაში გულისხმობ. არასდროს არ იყო ჩემთვის ფული პრიორიტეტი რა, რომ აი რაღაცა მინდა ეს, რაღაცა. ეს ჩემი მინდები იყო ყოველთვის სხვა რაღაც. ზირთად ეს იყო რაღაც გამოცდილებების მიღება. ჩემი მაინდსეტი არასდროს არ იყო მოწყობილი ისე, რომ როგორ გავზარდო ჩემი შემოსავალი. ყოველთვის იმდენს ვუმიზნებდი რომ ეშოვა იმ კონკრეტულ მომენტში რამდენი ჭირდებოდა რა. მე ის ყველაფერი მთავრდებოდა და მე ისევ ვიყავი იქ, სადაც ვიყავი იქამდე. ამიტომ მთელი ჩემი ზრდასრული პერიოდი ვგულისხმობ არ ვიცი 18-დან 25-26 წლამდე მაგალითად ეს პერიოდი ჩემი დრო და ენერგია დავაინვესტირე აბსოლუტურად სხვა რაღაცებში. ეს იყო რაღაცების სწავლა. ეს იყო უფრო მეტად ჩემი კრეატივის გამომჟღავნება. და სულ ფიქრობდი რა შეიძლება და გამეკეთებინა ახალი და საინტერესო რა. ანუ მაგით ფულის შოვნაზე არ ფიქრობდი. მე რასაც ვაკეთებდი მაგით ფულს ვერ შოვით. მაშინ მაგალითად თუნდაც YouTube-ი დავიწყოთ ხო პირველად რომ მე რო YouTube-ი დავიწყე მაშინ ფულს ვერ შოულობდი YouTube-ზე არ იყო ეგ ანუ რაღაცები გავაკეთე მე ისეთ პერიოდში როცა დროსთან აცდენა იყო რა თქვენ მაგრა გაუსწარით დროს ალბათ რაღაცა ისე გამოდის რომ თითქოს არა ლოგიკურად ნუ ეგრე ფაქტმა ეგრე აჩვენა ხო ფაქტმა ეგრე აჩვენა რომ მე რო დაიწყეს საკმაოდ ისეთ კარგი შემოსავლები იპოვეს სხვა კომპანია მაგრამ მაშინ შეიძლება შენც ნათქვამი მაქვს არ ვიცი რა ნათქვამი მაქვს რამდენი შოულობდით YouTube-ზე ჩვენ პირველად დავიწყეთ ძალიან ცოტა 300 ლარს ხო ხო ანუ ეს მე რაღაცებს რასაც მოკლედ დროს უთმობდი არც ერთი არ იყო საქართველოს შემოსავლიანი აი მაგალითად მუსიკის პროდიუსერი რო არის ბევრმა გაიგო ბოლოს TikTok-ზე რაღაც ვიდეოები რო გავაკეთე მე რეალურად 2000 პირველი ალბომი არის 2018 წელს გამოშვებული. მაგის მერე არა 16 წელს გამოშვებული. მეორე არის 18-ში და მესამე 20-ში. რამდენი ნახვა აქვს შენი აზრით? რამდენიმე 100,000? არა. ჩემი მესამე ალბომს აქვს 1000 view, არ ვიცი, YouTube-ზე. საათ კაც? YouTube-ზე. YouTube-ზე? ხო, ნუ როგორც ვიდეო ეს და მე ვაკეთებდი სულ ეგეთ რაღაცებს რა. რაც იყო ძალიან კარგი, უკან რო ვიხედები ძალიან მომწონს, რო ეგენი მაქვს გაკეთებული, ძალიან საინტერესოა და მეამაყება ეგ ყველაფერი რა. რაც მაგალითად ის რომ დღეს ვიღაცა Gen Z ტიპი რომელიც ქუჩაში შემხვდება, არ ვიცი, შეიძლება ალფაც კი და გეტყვის ზვიად როგორ ხარო? ხო, ეს რომ მოვადა მაგალითად მეუბნება რომ მე შენ ბავშვობაში გიყურებდი და შენ ჩემზე რა არ ვიცი რა, ჩემი ბავშვობა გამილამაზე. დღესაც რო დავფიქრდე, ეგ უფრო მიგირდა ვიდრე ის რაღაც პერიოდი რამე თანხა რომ ეშოვა და მასე ყოფილიყავი გადართული მთელი ჩემი რესურსებით. მაგრამ მე მომიწია მე ამ მაინდსეტზე გადასვლა რომ მოდი რაღაცებს მონეტიზაციას გავაკეთებ, რაღაცებს ფულის შოვნა ხო არ ტეხავს, არა ფულის შოვნა აუცილებელი რაღაცა და მოდი ამ ყველაფერს ეხა ჩემი მიზანი რა არის? რომ ეს ყველაფერი გავაკეთო ისე რომ არ მოვშორდეთ ან იმას რაც მომოძრავებდა სულ ანუ შემოსავალი მივიღო ისე რომ არ მოვცილდე ძალიან იმას რაც მე სიამოვნებას მანიჭებს და რაღაცა ველოსიპედს ვიგონებ ამის გამო რა რომ ხან მოდი მუსიკას გავაკეთებ კაკლის გატეხვის ხმით მაგაზე ვილაპარაკებთ. შენ კი თქვი რომ მე ცოტა სხვანაირად წავუყევიო ამ გზას, მაგრამ ზუსტად ისეთი რაღაცები ვილაპარაკე, რაზეც ჩვენ ხას უსვავდით. რა აი, ხელფასიდან ხელფასამდე ის რო რჩებოდა კონკრეტული თანხა, მე ახლიდან და დაგეწყო 10 და ასე შემდეგ. მაგრამ როგორც კი აი წამოხვედი კორპორატიული სამყარო და როგორც ვიცი მარკეტინგშიც მუშაობდი, რაც სააგენტოებში ხო? როგორც კი ეგ მოჭრილი ხელფასი მორჩა და უკვე შენით უნდა დაგეწყო გამომუშავება, შეკვეთები აგეღო, თან შენ კონკრეტული საქმე იცოდი და იცოდი რითი უნდა გეშოვო, როგორ შეიცვალა შენი ყოველდღიურობა რა. მე არასდროს არ ვიყავი ისეთი ტიპი, რომელიც ფიქრობდა, რომ კარიერას ააშენებს რომელიმე კორპორაციაში.
არასდროს არც ერთ საფეხურზე ჩემი ცხოვრების არც მიოცნებია ეგეთ რაღაცაზე რა, რომ აი სადღაც ვიმუშავებ. აი Google-შიც კი არ მიოცნებია, რომ აი რავი, ტოპ კომპანიაშიც არ მიფიქრია, რომ აი რაღაცა შავაბარებ, მე წავალ და იქ კარიერას ავაწყებ. არც არ ყოფილა ეგ ტიპი. ეგ კი არა, ნებისმიერ კომპანიაში სადაც შენ იცი რომ ემუშავია, ან არ ვიცი. ბევრია ცოტა, ანუ რაღაც რაოდენობაა რა. ყოველთვის როცა ვიწყებდი მუშაობას, ვიცოდი რომ მე აქედან წამოვალ. აი იმ დღეს ვიცოდი. არა, ესე იყო საჭირო, ცოტა ხანი აქ უნდა ვიმუშაო რა. ოღონდ ეს არ ნიშნავს რომ იმათი ბრალი იყო. ან რაღაც ცუდი პირობები მქონდა. არა, ყოველთვის მე როცა სადღაც მუშაობდი, ყოველთვის საშუალო ან საშუალოზე მაღალი შემოსავალი მქონდა ხოლმე იმ რაც საბაზრო average რაც იყო ხოლმე მაგასთან, მაგრამ ეს არის მთლიანად ვინხარო. მაგას დამოკიდებული რა ინტერესები გაქვს, რა სირთულეებს გადიხარ ცხოვრებაში, რა ნებისყოფასთან დაკავშირებით რა პრობლემები გაქვს, რა დაკარგული ხარ, კონკრეტულად იცი რა გინდა თუ აი ეს ამ ყველაფრის ბუკეტი ზოგ ადამიანს კომფორტულად ამყოფებს კორპორატიულ სამყაროში, ზოგ ადამიანს ეუბნება რომ ხო და შენ შემთხვევაში როგორ იყო? შენ თუ თავიდანვე იცოდი რომ წამოსვლა გინდოდა და დადგა ეგ დღე. მე რა მოხდა? ყოველთვის ძალიან მარტივად უბრალოდ არასდროს იყო უმტკივნეულო ეგ. არც დამსაქმებლის არჩემთვის. არასდროს არ ყოფილა ის რომ აი რატომ მიდიხარ, არა, ნუ ისე მიდიოდა ყოველთვის პროცესები, რომ ყველა ხვდებოდა, რომ ალბათ მომავალთვის მე უნდა წავიდე. ხო და ეს ნახე ეს არ არის არც კარგი და არც ცუდი. არ მე უბრალოდ მინდა გავიგო როგორ გადაეწყო მაგალითად შენი შემოსავლების cash flow, რამდენად უმტკივნეულოდ, ნუ მენტალურად რო არ გაგიჭირდა, ეგ გავიგე, იმიტომ რომ თავიდანვე მენტალურად მე მიჭირდა როცა მუშაობდი ხოლმე. ანუ ის გიჭირდა პირიქით მუშაობა. ხო და აი ეს ფინანსური cash flow-ს ამბავი როგორ გადაალაგე, მაგალითად დაიწყე აქტიურად კომპანიებთან დაკავშირება და კითხვა რაიმე მათსაჭიროებები ხო არ იყო თუ აი ეგ როგორ მე ნახე მე შემიძლია ვისაუბრო მესმის ეს პოდკასტი უფრო მეტად ფინანსურ წარმატებებთან დაკავშირებით. ეს თემებიც გაიშლება. მე შემიძლია ეგ მაგ მხრიდანაც მივდგა, მაგრამ მე მგონია რომ ჩემ გამაყურებელებს უფრო აინტერესებთ ადამიანური ფაქტორი ამ ყველაფრის რა, მაგრამ მაგ კითხვას გიპასუხებ რა. მე ბოლო სამსახური ჩემი იყო, მე მუშაობდი ერთ-ერთ კომპანიაში მარკეტინგის ჰედი. და წამოვედი მაქედან ახალ წელს. ანუ ბოლომდე დავრჩი წლის ბოლომდე და წამოვედი ახალი წლის მერე მოკლედ. და მე მქონდა მიზნები მაშინ, რომ მე რაღაც ჩემ ბიზნესს გავხსნი, რაღაცას ვიზავ, ამას არ ვიცი, რაღაც იდეები მქონდა, რომელიც წარსული გამოცდილებებიდან იყო განპირობებული, მეთქი ამას ვიზავ, იმას ვიზავ, ჩემ მოკლედ რიტეილი რა ჩათვალე რაღაცა პროდუქტს გავყიდი რა. ამიტომ საიტს ნახევრამდე მქონდა მიყვანილი, რომელსაც უნდა ემუშავა. და მივატოვე ყველაფერი რამდენიმე თვეში, არც დავლანჩე. იმიტომ რომ დაუსაკუთარ თავს კითხვა, ანუ რატო ვაკეთებ ამას? ვერ გავეცი პასუხს საერთოდ. ანუ აი 0 პასუხი მქონდა, პასუხი იყო ფული. და მოიცა კაცო, ფულის შონის მარტო ეს გზა არსებობს, ანუ მაინც და მაინც ეს ბიზნესი უნდა დავიწყო, რომელსაც მე მივხვდი რომ მე თუ ამას დავიწყებდი, ბოლომდე ამაში უნდა ჩავშუქო, აი თავით უნდა გადამხდარიყავი ამაში და ჩემი ღირებულება რაც არის, რაც მე გამომდის, რაშიც მე ნიჭიერი ვარ, რაც ღირებული არის ჩემში. ანუ მე მაგას ესე იგი გადავდებ და მე მოდი აქ ფულს ვიშოვე. მაშინ ეგეც არ გამოვა ან არა რა. და ეს შუაგზაში გავაჩერე რა. და რა მოხდა მერე? მე მივხვდი რომ მე არ შემიძლია ტყუილი. საკუთარ თავთან გულისხმობ რა, ისეც რა თქმა უნდა მიჭირს ან ადამიანების მოტყუება არის ალბათ რაც მიშლის ხელს ზოგადად ვაკეთო მარკეტინგის ხშირად. ისეც შეიძლება. ისეც არა. მე ვცდილობ ისე გავაკეთო რომ არ მოვატყო. ეგეთი ის მაგრამ ხო შენ თვითონაც იცი რომ არის ისეთიც რომელშიც ტყუილი არ არის, მაგრამ არც სიმართლეა. და რას ვამბობდი? საკუთარ თავთან სიმართლე არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც რა. ეს არის ალბათ როგორც მინდა რომ ადამიანები იყვნენ ჩემ მიმართაც რა. და
მე თუ ჩემ ფიქრებში ვერ ვუკეთებ არგუმენტაციას ჩემ გადაწყვეტილებებს, მაგას ვერ ვაკეთებ. აი ეს უბრალოდ ვიზავ და რაც იქნება, არ არსებობს ჩემთვის. შეიძლება ეს overthinking-ია, არ ვიცი, შეიძლება გაცილებით მარტივი ყოფილიყო ჩემთვის ცხოვრება, მე თუ ამ ყველაფერზე ამდენს არ ვიფიქრებდი. მაგრამ ვფიქრობ. და რო ვფიქრობ, მე ხო, ოკეი, ძალიან საინტერესო პოინტი რა იყო ამ ყველაფრის, რას გულისხმობ, რომ ეგ პერიოდი, როცა მე წამოვედი კორპორატიული სამსახურებიდან, იყო ყველაზე რთული პერიოდი ჩემ ცხოვრებაში, ოღონდ არა იმიტომ, რომ მე კორპორატიული სამსახურებიდან წამოვედი, იმიტომ რომ ეს არაერთი შემთხვევა იყო, რომ მე ეს გავაკეთე. ეს იყო ვიცოდი, რომ ბოლო მე რო სადღაც ვიმუშავებდი. ეს მე უკვე ყველაფრით გრძნობდი ამას, რომ ეს იყო ბოლო. და აი ეს რომ მე რაღაცას დავიწყებ, აი ეს მეტამორფოზის მომენტი, აღმოჩნდა რომ თურმე ვერაფერსაც ვერ დაიწყებ რა. ვერაფერსაც ვერ დაიწყებ, ხა დაჯექი და დაფიქრდი და ახლიდან დაალაგე ვაფშე ვინ ხარ და რა გინდა რა. და აი ეს გავიარე დაახლოებით 6 თვე. მე 6 თვის განმავლობაში ვიყავი ტიპი, რომელსაც შემოსავლის საერთოდ არ ქონდა. და ხარჯავდი იმას, რაც მქონდა მოგროვებული. ხა მოგროვებული ვერ შეიძლება ეგონოს რომ მოგროვებული, მაგრამ არაფერი, ანუ ჩათვალე არაფერი არ იყო ეგ. და მე მახსოვს იყო დღეები, როცა ხო ეს ბარათი ის ანგარი მობაილ ბანკი მქონდა გახსნა და ზედ იყო 30 ლარი. ანუ ეგეც გავიარე რა, მაგ 6 თვეში, რომ არაფერი არ იყო საერთოდ რა. და მაგ პერიოდში მე სულ მქონდა ის მომენტი, რომ მოიცა ხა გავხსნი, მოდი რა იმას ვაკანსიებს და მოდი გავაგზავნი სადმე ხა რეზიუმეს. ანუ უკან დაბრუნება გეძახდა, რა თქმა უნდა 30 ლარი რო გაქვს ჯიბეში. ანუ მე გამიმართლა რომ მაგ პერიოდში არც ოჯახი მყავდა და არც შვილი და არც ახლა, მაგრამ ნუ მაშინ კიდე კაი. არც ვალდებულებები არ. ვალდებულებებიც არ მქონდა საბანკო და ნუ ეგეც ალბათ მიქმნიდა იმ თავისუფალ სივრცეს, რომ მე მიმეცა საკუთარი თავისთვის ფიქრის პერიოდი რა, რომ მოდი ეს რაღაცა ფაზა, მოდი კარგად დაფიქრდი, არსად არ გეჩქარება რა. ეგ მაჩერებდა მე რომ მე ფიქრებდა რომ მოდი სადმე გავაგზავნი რეზიუმს, მოიცა მაშინ რატო წამოხვედი. თუ ისევ ბრუნდები გეზეგე, ფულზე ხარ დამოკიდებული, ხო? ან როცა ხელფასი გაქვს, შენ რაღაც დიდი პრეტენზიები გაქვს ცხოვრებაში, როცა არ გაქვს, მაშინ ისევ გინდა, ესე იგი შენ მორალთან და შენ სიტყვებთან არ ხარ მართალი. და შენ სადღეგრძელოებს ფიქრობ, როცა ფიქრობ რა. და მოდი მაშინ გაჩერდი. თუ შენ წამოხვედი, მაშინ მიაწექი ბოლომდე. და 6 თვე რა. 6 თვე იქ თავისი აი რო ფიქრობ, რომ this is the lowest I can be. აი ეგ მაგეებით. ამაზე მეტი რაღა უნდა მოხდეს რო ფიქრობ და მერე აი მაგ დროს საკუთარ თავთან მარტო რო რჩები და რო ხვდები რაღაცებს, რა ქსიამოვნებს, რა არ ქსიამოვნებს და ასე შემდეგ, მერე რაც ყველაზე გრავიტაცია გეკაჩება თავისით იქსა, რასაც ეკუთვნი რა. რასაც ეკუთვნის შენით მანდ გორდები. მანდ მიდიხარ. რეალურად შენ თქვი, რასაც ძალიან ბევრი ბიზნეს გურუ და არქვი თუ კოუჩი თუ ბიზნეს ლიტერატურის ავტორი იძახის, რომ ჯერ ერთი არც ერთი ადამიანი არ იბადება რაღაცა კონკრეტული ნიჭების ან შესაძლებლობების გარეშე, რაც by default მოდის ეგ ყველაფერი თავიდანვე გაქვს და თავარი არის, რომ რადგან ეხა ჩემთვის ყოველ შემთხვევაში რაღაც წარმატებულ кейსზე ვყვებით, იმიტომ რომ იმის მერე ბევრი წელი გავიდა და ეხლა საკუთარ ბევრ პროექტს აკეთებ და ძალიან მიხარია ეგ ამბავი. და საკუთარ თავს როდესაც უსმინე და იმას მიადექი, რაც ყველაზე მეტად მოგწონდა და ყველაზე მეტად ქსიამოვნებდა, მაგას მოდი უხეშად ვიტყვი, მიადგი რაღაცა მონეტიზაციის გზა და ეგ აღმოჩნდა შენთვის ყველაზე დიდი სიამოვნების მომტანი, ხო? საბოლოო ჯამში რეზიუმირება გაუკეთოთ. ეცი რა არის, ლოგიკა სწორია, მაგრამ მე არ ვარ ადამიანი, აი როგორ აგიხსნა, მე არ მჯერა happy end-ების. და ტიპი რომელიც მეუნება მე რომ ეს იყო და მე დღეს ეს ვარ
აი საიდან მოვედი და ანუ ეს ხარ ეხლა ხვალ რა იქნები რა ვიცი მე იქნებ ხვალ ფეილდები საერთოდ იქნებ რა რატო თვლი რომ შენ მიაღწიე ხა რაღაცას მე არ თვლი რომ ეხლა ვარ რაღაცა რა მაგრამ თვლი რომ რაც ვიყავი იმასთან შედარებით ბევრად კომფორტულად და ისე ვარ რომ რაღაცები რაც ჩემთვის ღირებულია და მნიშვნელოვანი ეგენი არ ირღვევა ამ წამს ეგ კი მაგაში თუ მაგას წარმატება ქვია მაშინ კი ეს წარმატება მაგრამ მე ვარ ხა ისე როგორც მინდა ვიყო არ ვიცი. არა, ეგ გზა ალბათ სულ გრძელდება, უბრალოდ აქ საუბარია იმაზე, რომ შენი გადადგმული ნაბიჯებით კმაყოფილი ხარ, უკან რო იხედები, რაც შეიძლება ნაკლები რაღაცა სინანული გაქვს შენ არჩევანთან დაკავშირებით და რასაც აკეთებ, იმით ამ კონკრეტულ მომენტში იღებ სიამოვნებას რა. ეგ არ დაგვაუწყდეს რომ საქართველოში ვცხოვრობთ, ძალიან ბევრი ადამიანს სამწუხაროდ არ აქვს, იმიტომ რომ მათ უწევთ რა. საქართველოს პრობლემა ეს არ არის. კი, არა, უბრალოდ აქ რადგან ჩვენ ამას ყოველდღიურობაში ვეჩეხებით და ეს ადამიანები ჩვენს გარშემო არიან, ამიტომ გავუსვი ხაზს, თორე ეგ ზოგადად დიდი პრობლემაა გლობალურადაც, რომ ადამიანებმა ის იპოვონ, რაც რისკეთებაც ძალიან უყვართ. და ალბათ ძალიან ცოტა შეგვიძლია ავიღოთ პროცენტულად თუნდაც, რომელიცაც რო ვკითხავთ, იმას აკეთებ შენ რაც გიყვარს და მაგით შეულობ ფულს, მაგით ჭამპურს, გეტყვის რომ კი. ალბათ მსოფლიოში ძალიან ცოტა პროცენტია ეგეთი ადამიანი. მე მაგ თემასთან მომიწია ძალიან ხშირად შეხება ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ ჩემ გარშემო არიან პატარა ბიჭები, რომლებიც ეხლა მაგალითად დაამთავრეს უნივერსიტეტი ან ამთავრებენ და რაღაცნაირ სტრესში არიან. ბუნდოვნების და მომავლის საერთოდ ნოლი ხედვა რა. და ხშირად მქონია ეს დიალოგები მე რა მაგათთან რომ აი მაგალითად პირველი ხო ის მოდის რა რისკეთება გსიამოვნებს და არ ვიცი მოდის რა ეს ცოტა მიკვირს ხოლმე რა იმიტომ რომ მე ვიცოდი აი მაგალითად მე ვიცოდი 15 წლისას რისკეთება მინდოდა რა და მე ეს იმდენად მეუცნაურება რა რომელიც რას ვქვი არ იცი და მე ვფიქრობ რომ ანუ ეს ჩემი ეს რეაქციაც არაა სწორი იმიტომ რომ ეგეც ნორმალურია რომ არ იცი რა ეხლა ყველა ეგრე რაღაცა 15 წლიდან აი მე ვიცი ამას ვიზამ ეგრე არა მაგიტომ მიყვარს ძალიან გარი ვაინერჩუკი რომელიც იძახის რომ 38 წლის და 33-ის 35 წლის რო იყო და არ იცოდე რისკეთება გინდა ცხოვრებაში აი ჩვეულებრივი ამბავია კი და საერთოდ არ არის მაგაში ტრაგედია. რისკეთება გინდა ეს სხვა რაღაცა, მაგრამ რა ქსიამოვნებს. ხო. აი ეს ან რა გინდა რომ გამოხვიდე აი ეს სხვა რაღაცაა რა და მე უფრო სიღრმეებში ჩავდივარ რა მაშინ რომ აი რაღაცა აი რამდენ დავდივარ იცი რომ აი ერთი არის მან გამორიცხვის მეთოდი, რომ ამბობ რომ აი რა გეზიზღება, აი რა გატრიგერებს, აი რას აი მაგალითად შენიშვნებს ვერ იღებ, აი 1000 რაღაცაა რა და მაგით დაახლოებით ხვდები ეს მინიმუმ რას არ ეკუთვნის ეს ტიპი რა რა სფეროებს არ ეკუთვნის და მეორე არის კიდე ხო აი მაგალითად აი მე ხვდები ხოლმე რომ აი ერთი კითხვა მაქვს რომ აი უფასოდ რას გააკეთებდი, აი მაგით ხვდები ხოლმე ხშირად აი დილით რის გამო გაიღვიძებდი მალე და ღამე რის გამო დაიძინებდი დროულად, რომ დილით გავიღვიძო, რომ ეს გავაკეთო, რა, აი მაგ მოტივაცია რაზე გექნებოდა და მიპოვია მე რაღაცები მაგ ადამიანში, რომ მაგალითად აი მანქანები მიყვარს. აი ხო არაფერი არ არის, არც მანქანების ფერჯო რამდენია, რამხელა და კონკრეტულად, ხო, ანუ რა იქ ატარებ, ის ხარ, რესელერი ხარ, შემკეთებელი ხარ, რა ხარ, მაგრამ მანქანები მიყვარსი უკვე იმხელა რაღაცაა რა, ანუ რაღაცამდე გახვედი რა, რომ ხვდები ხოლმე რომ ხშირად ადამიანებს აი ესე სიღრმეებში რომ ჩახვიდე რომ რაღაცა პირველი მაილსტოუნი იპოვო და მაგის მერე შეგიძლია უკვე რაღაცებზე გადახვიდე იქ მერე პრაგმატიკა შემოიტანო რომ ხა საქართველოში მაგის კეთებას აზრი არ აქვს იქ არ უნდა წახვიდე ამერიკაში ან არ უნდა წარა ნუ რამ მნიშვნელობა აქვს და ხვდები რომ ძირითადად ადამიანებს ჭირდებათ ხოლმე ან პრობლემა ის კი არ არის რომ არ იციან რა უნდათ პრობლემა ის არის რომ საკუთარ გრძნობებში არ ჩადიან ბოლომდე და არ უსმენენ საკუთარ თავს, იმიტომ რომ მან სადღაც იპოვი რა. რაღაცას იპოვი, რაც იქნება საწყისი იმის, რაც მერე პეპლის ეფექტით მიყვება რა ყველაფერს. ან მინიმუმ ადამიანები არ ლაპარაკობენ ერთმანეთში, რომ აი ვიღაც შენ ბევრი მეგობარი ყავს, ვიღაცებს რო უყვები რა ქსიამოვნებს, ბოლოს უბრალოდ რო უთხრა, აი ამღწერე.
ისეთ რაღაცებს გაიგებ შენზე, რომ შეიძლება მიხვდე რა რისკიათება ქსიამოვნებს საერთოდ რა. ანუ მაგიტო არის მეგობრები კარგი და სოციალური ურთიერთობა, რომ სულ უზიარებთ ერთმანეთს რაღაცებს რა. მე შენ გეტყვი რომ შენ არ ვიცი ბიზნეს ლიტერატურას კითხულობ ხოლმე თუ მე ძალიან იშვიათად ვკითხულობ ბოლო პერიოდია რამს. და მე შენ გეტყვი რომ შენ შინაგან ინტუიციით ფაქტობრივად ისეთ რაღაცებს ყვებოდი, რასაც ზუსტად აი ეგ ლიტერატურა ანუ შემიძლია ჩემი წიგნი გამოვიშვი. ნუ ეგ ჯერ არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაგზას ადგახარ. მოკლედ, აქ გვაქვს 10 სხვადასხვა კითხვა. არ არის მეგობრებო ChatGPT-ით დაწერილი. ვზივარ, ფიქრობ, რა შეიძლება დაუსვა ადამიანს, ასე რომ შეგვიძლია რენდომად გავყვეთ. და ეხლა რა მოვიღო და good questions yet. ყოჩახლე, რა კარგი კითხვა დასე. შემოქმედების რა ეტაპზე ხარ ახლა? Okay. მე მგონი ლოგიკურად ლევანს ხო, კარგი კითხვები არ ეშლება. შემოქმედების რა ეტაპზე ვარ ახლა? მანდი ერთი სოჭერ დავფიქრდე ვაფშე სად ვარ ახლა. სანამ პაუზა არის, არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება არ დავიწყდეთ, მაინც შეგახსენეთ ყოველ შემთხვევაში. შემოქმედებით რა ეტაპზე ვარ ახლა? ალბათ ზოგადად რო შევაჯამო ახლა ვარ იმ ეტაპზე, როცა რაღაცებს ვაკეთებ ისე, როგორც მინდოდა რომ გამეკეთებინა რა. ეგ ხანდახან ეგ გამონათებები და ის უცბად რეალიზდები რომ მოიცა კაცო, ეს მინდოდა რომ მეკეთებინა მე ამდენი ხანი და უბრალოდ ისეთი ინერციით მიხვედი იქამდე რომ ვერ გაიგე რა. და ხვდები რომ გამოცდილებები მაქვს მოგროვებული უკვე ისეთი რომ რაღაცებს ძალიან ჩქარა ვაკეთებ და ამ ყველაფერს მაშინ ხვდები როცა ვიღაც ისეთს დავაკეთებ რომელმაც ეხა დაიწყო და ხვდები რომ ხო დრო გასულა რა რაღაცებში უკვე შემიძლია თავს უწყოდო პროფესიონალი ანუ არ ვიცი რა უთხრა მეჩურნესი რა ალბათ რაღაც მაგ რაღაცაში დაღვინება რა ალბათ ეგ იქნება სწორი თუმცა მე მგონია რომ ახალი რაღაცა იხსნება ეხა რა რაც არის რა მე ბოლო წლები არ მქონია აღტაცება რაღაც ახალი სწავლით და ცოტა ამაზე ვდარდობდი იმიტომ რომ მე სულ რაღაცას ვსწავლობდი აი რო გითხარი ჩემი 15 წლის მე მაკედან მოყოლებული რომ მე სულ რაღაცას ვსწავლობდი ოღონდ ვსწავლობდი არ გულისხმობ სკოლას და რაღაცებს ანუ მე თვითონ მე შემიძლია ეგ შევშალო ეგ თემები საინტერესო იყოს მე თვითონ რომ ვსწავლობდი რაღაცებს მე მქონდა ძალიან დიდი აღტაცება და ინტერესი იმის რასაც ვსწავლობდი რა ჭამდი ჩათვალე ეგ იყო საჭმელი ეგ ინფორმაცია და ვიჯექი და ღამეს ვათენებდი და რაც არსად არის სწავლებოდა რავი მაგალითად კომპიუტერული გრაფიკა მე 15 წლის რო ვიყავი ტრიდემაქს ვსწავლობდი ჩემით იმიტომ რომ მაშინ არ იყო არანაირი კურსები ქართულ ენაზე რასიზახი არაფერი არ იყო მასალა და იყო მაშინ რაღაცა ჯგუფი საიტი იყო უბრალოდ მაშინ Facebook-ი არ იყო და სულ იყო 6 გრაფიკოსი ალბათ რა მაგ საიტზე და ერთმანეთს რაღაც ნამუშევრებს დებდით და უფასებთ 6 კაცი საქართველოში ხო და იყო ვიღაც 1-2 ძალიან პრო მან რო აი ეგ რამეს დაგიწერდა ნუ აი ჩათვალე რო ეს და ერთ-ერთმა მე მახსოვს რომ რაღაცა მიჭიკრა რა და 200 დისკი მაჩუქა რომელიც იყო სუგაკვეთილები ჩაწერილი მაშინ იყო გნომონის აკადემია Digitals Plus ბევრი რაღაცა იყო რა მოკლედ ეს უნივერსიტეტის კურსები იყო და იყო არაცა პირატულად რაღაც გადმოწერილი მოკლედ დისკზე იყო ჩაწერილი DVD დისკები იყო ეს და უბედნიერეს ვიყავი იმიტომ რომ 200 დისკის ასაღება წავედი მეტროსთან ეგ ადამიანი ფიზიკურად ნახ პირველად და სახში მეკონა რომ მე მქონდა რაღაც განძი რა და რო ხსნიდი და ეს გაკვეთილი არის მოდელირებაზე ეს არის რენდერზე ეს არის არ ვიცი ანიმაციაზე და ანუ მეთქი ამას რა მოწურავს თელი პანდორას ის მაქვს რა ანუ აი ინფინიტ ცოდნა მაქვს რა დისკზე 200 მილიონი რაღაც კონკრეტული სასწაული იყო ეგ ანუ
ხვდები მე ვარ 15 წლის და ეს იყო ჩემთვის არ ვიცი რა გითხრა. და მე ბოლო პერიოდი მქონდა თითქოს საიხარო დაუბრუნდა მაგ თემაზე, რომ აღარ იწოდა ჩემში აღტაცებას რაღაც თემები. და ამას განვიცდიდი. და რამდენიმე თვის წინ ერთ-ერთმა სფერომ ჩემში აღტაცება გამოიწვია და მე მივხვდი, რომ მე კი არ ვიცვლები, უბრალოდ თემა არ იყო ის, რაც მაინტერესებდა აქ და ეს თემა გამოჩნდა. და ზუსტად ის ვიგრძენი, რაც ვიგრძენი 15 წლისა. თქვა რა არის? ხდები უკვე რაც არ. ხო, ნუ ეს ვიდეო გენერაცია, ხელოვნური ინტელექტით მაგას მივყვები ძალიან აქტიურად და გამოუშვი პირველი მოკლემეტრაჟიანი ფილმი ამას თამამად ვამბობ პირველ სიტყვას ძალიან არ მიყვარს პირველს რაღაცაზე ამბობ რა არ არიან პირველები, მაგრამ ეს მართლა პირველია ესეთი სტილის, თორე არსებობს მოკლე ანუ ფილმების AI film festival არსებობს, ჯოლები პრიზებით და რაღაც, მაგრამ სხვა არის. ეგ არის კოლაჟივით, slide show-სავით გადადის ერთმანეთში კადრები, რომელსაც თითქმის ერთმანეთთან კავშირი არ აქვს. და ის რო სრული კონსისტენსი ქონოდა ქარაქტერს 2 წუთის განმავლობაში ეგეთ ვერ ვიპოვე. ვეწები, ბევრი ვერ ვიპოვე, არ ვიცი. მაგიტომ ამბობ პირველი ეგეთი ფილმი ხარ. ზიადის TikTok-ზე და Instagram-ზე შეგიძლიათ მაგის ნახო, ძალიან საინტერესო ნამუშევარი იყო და კარგია, ეგ რაღაც მახსოვს ადრე სადღაც მოვდიოდით და იქ მითხარი, რომ ადამიანშიო ეგ რაღაც ახლის სწავლის წყურვილი არისო მთავარიო მეორითი ცოცხლობო რა და მაგ რაღაცის პოვნა ყველა ეტაპზე არის ალბათ გადამწყვეტი და მაგას თუ არ ეძებ ალბათ ძალიან ბევრი რაღაც შეგჭამ შიგნიდან და ვერც განვითარდები რა ხო ჩემი აზრით ერთადერთი რაღაც რაც აზრს აძლევს ჩემს ცხოვრებას არის ცნობის მოყვარეობა რაღაცის გაგება რაღაც საინტერესოს სწავლა ინტერესი იმიტომ რომ მე მაინტერესებს ჩემი ცხოვრება როგორ გაგრძელდება არ ვიცი 60 წელს რო ვიქნები ვინ ვიქნები მაგრამ მაინტერესებს აი ეს ცნობის მოყვარეობა არის რაც ყოველ დღე მაძლევს мотиваციას რომ გავიღვიძო და რაღაცა გავაკეთო რა ეს რო არ მქონდა არ ვიცი მე ვერ დავასაბუთებდი რაღაცებს რა აი ვერაფერს ვერ ვილაპარაკებდი ხა იცი რა არის ხანდახან ხან მეღიმება ხოლმე ხან ბრაზდები რო ხვდები და ველაპარაკები იმ ადამიანებს ვინც ჩემი გადმოსახედიდან მინიმუმ არიან რეალიზებულები თავიანთ საქმეს აკეთებენ რაღაცა ოდნავ მაინც კმაყოფილები არიან ამ ცხოვრობით რამდენს ფიქრობენ რამდენს შრომობენ და რამდენს სწავლობენ იმისთვის რომ ამას მიაღწიონ და მე ხშირად შემხოდრია ადამიანი რომელსაც ნაკლები სკილი აქვს რაღაცა ბევრი რაღაცის სწავლა ეზარება ან არ უნდა და აქვთ ხოლმე მე პრეტენზია რომ აი იცი რა არის ვერ რეალისტიან რაღაც და რა ვიცი ამ ადამიანებს ურჩევ ხოლმე რომ ზუსტად მაგას რომ აი ჯერ შენ თავში გაერკვიე რა გინდა რისკეთება მოგწონს და დამიჯერე რომ мотиваციაც გექნება ისწავლი კიდეც და მე მონეტიზაციის გზებსაც იშოვი რა მაგრამ ფაქტია რომ ამ საკუთარი თავისკენ წასვლის გზას ძალიან დიდი შრომა და მონდომება ჭირდება რა. ეს არის გზა, რომელიც არის ძალიან რთულად გასავლელი, მაგრამ მაინც უნდა გაიარო, იმიტომ რომ მაინც მოგიწევს. ეს არ არის გზა, ეს არის გზა, რომელიც არ გეკითხება შენ გაივლი თუ არა. ან შენ მაინც მოგიწევს ამის გავლა რა. უბრალოდ რაც უფრო გვიან გაივლი, მით უფრო ნაკლებად მტკივნეული იქნება და ოკეი. ძალიან რო არ გადავიდეთ ფილოსოფიაში, დავაი შემდეგი კითხვა ეგეთია. იყოს მე ძალიან კმაყოფილი ვარ. ზოგადად ამ პოდკასტის იდეაც და სურვილიც იქიდან გამიჩნდა, რომ ძალიან მენატრებოდა ტელევიზიის მერე ჭკვიან ადამიანებთან და საინტერესო ადამიანებთან საუბარი, ასე რომ მე ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ. წაგვიკითხე ერთი ხმა მაღლა წერია მან. ეს თემაა, რომ შეგვიძლია ფილოსოფიიდან ძალიან მარტივად გადმოვიდეთ. რენდომ მეშჩების დრამაში ჩათის სკრინები რეალურია და ამაზეც შემიძლია გაგიგრძელო ფილოსოფიურად, რომ რეალური რა არის ერთ ცხოვრებაში. ეხა რამდენი მაგიდა დგას ეგ ხო ფილოსოფიის თავი კითხვა არის, რამდენი მაგიდა დგას ოთახში. კი, და ვერ გეტყვის რამდენი. კი ბატონო. რენდომ მესეჯების დრამაში და რამდენი 19 ეპიზოდი მაქვს გადაღებული და აქედან 2 არ არის რეალური. დანარჩენი ყველა რეალურია. ვახ რა უცნაური ხო. ოღონდ ეს 2
ესე არც საიდან მოგონილი არ არის რა, რაღაცა სიტყვა შემხვდა და მაგაზე ავაგე დიალოგი რა. ანუ ის სიგიჟეები, რასაც იღებ ხოლმე. კი გვერდს არ ხარ ნამუში არ შეცოდა არ პასუხობდი პეიჯზე. როგორ არა, კი უბრალოდ მაინც ამას როდესაც რაღაცა შეკრული სახით უყურებ და ხედავ, მაინც გონია რა ხო ალბათ რაღაცა ისეთი დევს და არა საერთოდ არ მიკვირს რომ რეალურია. მე რომ მომეწონა ის რა ვერს და გაიგე რა მომეწონა. საოცრება იყო ეგ ძალიან მომწონს ეგ სერია. აი, გავიგე მაგ კითხვაზე პასუხი გადავიდეთ შემდეგზე. ბლიც რეჟიმში. ხო, ეს ჩათვალე ბლიცი იყო. მე კიდე იქნება ისეთი კითხვები, რომლებზეც შეგვიძლია რომ უშუალოდ. ზიად ალიევი სხვა ქვეყანაში რომ დაბადებულიყო, უფრო წარმატებული იქნებოდა? არ ვიცი. რან აი არაფერი არ მაძლევს საშუალებას ან კი თქვა ან არა. ზიად ალიევი რომ დაბადებულიყო ინდოეთში და ზიად ალიევი რომ დაბადებულიყო ამერიკაში, ის ვიცი რომ აბსოლუტურად სხვადასხვა ადამიანი იქნებოდა, მაგრამ შეიძლება და იმას მოეცა ჩემთვის მოტივაცია რომ ინდოეთში დავიბადე და მაგ ყველაფრიდან, მაგ სიღარიბიდან მაგალითად გამოძრომა მდომოდა და სხვა სკილები გამევითარებინა ცხოვრებაში. შეიძლება ძალიან ყველაფერი კარგად რომ მქონოდა მე ნაკლები რაღაც შენ ნიჭს და შესაძლებლობებს უკეთესად გამოავლენდი შენ მე შენ ამბობ ესეთი რომ დავაბადებულიყავი სხვა ქვეყანაში კი ალბათ კი იმიტომ რომ მინიმუმ მანდ არის რაღაც ფაქტორები რასაც ვერ უარყოფ მაგალითად რამდენ ენოვანი ქვეყნის მასზე საუბრობ ხა მე რაღაცას ვაკეთებ რომელიც ეს მის 3.5 მილიონ ადამიანს ვიღაცამ კონტრკითხვა დაგისვას რომ ინგლისურად რო შეგიძლია არ ვაკეთო? კი, მაგრამ ნახე როგორ არის. აქ პირველი ალგორითმი ხო ყოველ შემთხვევაში თავიდან ლოკალზე გაჩვენებს, ანუ ლოკალურ გარემოში იმ 1000 კაცმა თუ დაგაეფროვა და დაგალაიქა, მე ადის 10,000-ზე, მე 100,000-ზე. ის ახლა ვიღაც random 100 კაც შეხვდება თავიდან ვიდეო, რომელმაც ან იცის ინგლისური ან არა. ხშირ შემთხვევაში გაჩერდება იქ სადაც არის რა. მე ცადე რამდენი. ნუ TikTok-ზე გულისხმობ, YouTube-ი დიდი ხანი არ ვიცი როგორ მუშაობს. ოკეი. აი, გადავიდეთ შემდეგზე. რატო გადაწყვიტე რომ თხილით მანქანის ხმით და 1000 სიგიჟით მუსიკა დაწერო? მე მგონი ამას თავიდან უპასუხე. რატოც მომივიდა ეს იდეა რა, მაგრამ ეხლა უფრო კაუზალურად კარგად დავავალ. ამ კონკრეტულზე დავკონცენტრირდეთ, იმიტომ რომ ეგ არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მიმართულება. მე ეს არ გადამიწყვეტია ესე უცბად, რომ მოდით ხილით გავაკეთებ რა. მე ეს უბრალოდ თავის მოვიდა აქამდე ეს ყველაფერი, რომ ეს გახდა კონტენტი. მე როგორც თქვი, ვიყავი მუსიკოსი და მე ვაკეთებდი ისეთ მუსიკას, რომელიც ეხლა TikTok-ზე რაც ხალხს აქნან, მე არ ვთვლი რომ ეგ არის მუსიკა, ეგ არ არის ჩემი ხელოვნება. ეს არის რაღაცა გასართობი ამბავი რა. ხალხი ერთობა. გინდა კამერა დამიდია წინ და რაღაცა იუმორისტული ვიდეო ჩამიწერია და გინდა ეგ გამიგეთებია. ორივეს ავიქვა ერთნაირად რაღაცა კრეატიულ ნამუშევრად. მაგრამ ხელოვნება არის კიდე სხვა რაღაც რა. რომელსაც არანაირი კავშირი არ აქვს ამ მაინდსეტთან. ეს არ არის არც stand-up-ი და ეს არ არის არც ბიზნესი. ხვდები, ანუ ხელოვნება არის ძალიან ახლოს შენ გრძნობებთან და სიმართლესთან და ავთენტურობასთან რა. და მანდ შენ არავის არ ფიქრობ იმაზე, რა მოეწონება ხალხს. მანდ შენ ფიქრობ იმაზე, ვინ ხარ და რის თქმას ცდილობ. ეგ ვაფშე სხვა რაღაცა, საერთოდ. და მე ვიყავი რამდენიმე წელი მანდ, რომ მე ვქმნიდი იმას, რაც უნდა შემექმნა, რაც მეუბნებოდა ჩემი შინაგანი ხმა. ეგ დევს არის და ის არ არის რომ შუაგზაზე მიტოვებული არის შეიქმნა იქ დევს იქ ეხლა რასაც ვაკეთებ არის რა იქიდან გამომდინარე რომ მე არ ვარ რაღაცა ძალიან ცნობილი მუსიკოსი worldwide და მე რაღაცა მაქედან დიდი ფულები არ მაქვს მე მარკეტინგშიც რომ მუშაობ და ვიდეოგრაფიც რო ვარ და ასე და რო აღარ მუშაობ არსად კორპორატიულ სამსახურებში დავიწყე მე ჩემი რაღაცა ის TikTok-ი და Reels-ები და short format ვიდეოების გადაღების დროს რაღაცებს ესე ვარენდომებდი რა კონტენტს ხან ამას ვაკეთებდი ხან ამას და ნუ აღმოაჩენ რომ ხალხს ძალიან მოსწონს იმის ნახვა მე როგორ ვაკეთებ მუსიკას ვადასტურებ მეც ერთ-ერთი ადამიანი ვარ რომელსაც ზოგადად მუსიკა რაღაცა პატარა სმენა მაქვს მეც მიყვარს ხოლმე რაც სახში კარაოკეს როცა მღერი და ასე შემდეგ და თან
ჩემთვის წარმოუდგენელია და როგორ შეიძლება საერთოდ შეიქმნას მუსიკა. მე უფრო წერის ტიპი ვარ რა და აი ამებს რო უყურებ ხოლმე ეს აღტაცება რაც წეღან ახსენე ზუსტად ეგ საინტერესო პროცესია. ძალიან საინტერესო პროცესია. ამდენი წელი გავიდა რომ მუსიკას ვაკეთებ და ჩემთვისაც კი მაინც დღეს რო ხსნი პირველ ისეთ შეეძლო მაგრამ ეხა გავხსენი რა ნუ ძალიან საინტერესოა ის როგორ ხმარ არის და რა ქცევები და რა პატერნები შეგიძლია დაალაგო ისე რომ აი შენში გამოიწვიოს რაღაც რო თაროთ შენ ხვდები რომ მე ამას ნახდათ ვერ გავაკეთებ მან და აი ეს ამის მოსმენა ძალიან მოსწონთ ადამიანებს და მე რამდენიმე ვიდეო ჩავწერე რომ ვიღაცის ხმებით გავაკეთე მუსიკა. აი არ იყო მომხერალი უბრალოდ რაღაცა ვიდეო გავარდა და იმის ხმით გავაკეთე მუსიკა. მე ნიფთის ხმით გავაკეთე. მე თუ გახსოვს ტელეფონებით და Apple-ის პროდუქტით რო გავაკეთე და მე სხვა კომპანიებმა თქვეს რომ მოდი ჩვენი იმითაც გააკეთე რა და მიყვა და იმდენი გადავიღე რომ ესე იგი მანქანის ხმა იყო Mustang, Ford Mustang. არა. თუ კიდე სხვა არის. აი კიდე სხვა არის. კლიენტი არ იყო ეგ. კლიენტი იყო Renault. და მე ხო ანუ ეს თხილი და ეს ისინი რა. რეალურად ყოველ ჯერზე ადამიანებს გქონიათ რომ აი ხა უნდა გააკეთო სამისგან ყველაფრისგან გეთდება მუსიკა. თუ არის ხმა, უკვე შენ შეგიძლია აზმის სექცევა. ერთადერთი საინტერესო და რაც გამიჭირდა ცოტა იყო აი ეს ლოგოსგან რო გავაკეთე. ეგ უნდა მეხსენებინა. ლოგო გადააქციე ჯერ ვიზუალურ რაღაც ტალღებად და ის გარდაქმენი როგორც ბგერა, ხო? კი, იმიტომ რომ ხმა შეგიძლია შენ დაინახო. და თუ დაინახე შეგიძლია პირიქითაც ქნა, ანუ დანახული გადაიყვანო ხმაში და მაკედან წამოვიდა მე ვირტუალური რაღაცისგან მუსიკის გაკეთება და ეგ ძალიან მომწონს ეგ პროექტი, კაი გამოვიდა. კი, გეთანხმები. წავედით შემდეგზე. ერთი-ორი კითხვა კიდე არის მუსიკაზე და მინდა რომ იქამდეც მივიდეთ. შენი мотиваციის თავარი წყარო. თუ გაქვს საერთოდ мотиваცია კონკრეტული კი, იმიტომ რომ რაღაცა რატომღაც დღემდე რაღაცას ვაკეთებ ხო, რაღაცა მოძრავებს ხო, ანუ მე რო ვფიქრობდი რომ არაფერს აზრი არ აქვს და მაშინ სხვა ტიპი ვიქნებოდი ალბათ. ეს გააზრებულია თუ გაუაზრებელი, ჩემი აზრით, ჩემი мотиваციის თავარი წყარო არის ინტერესი რა გამომივა. ექსპერიმენტი, თითქოს შენ ძალიან ფილოსოფიაში მიწევს ჩასვლა. რა წადი. რა ვქნა. მე ესე მჯერა. შენი ნამუშევრებით სამყაროს სწავლობ. ხა გიხსენ რას გულისხმობ, რაც უფრო მეტ რაღაცას აკეთებ, შენ თავზეც მეტ რაღაცას იგებ და სამყაროზეც მეტ რაღაცას იგებ, როგორ მუშაობს რაღაცები რა. ხო უცნაურია არა და პასიურ მდგომარეობაში უნდა იყო რომ რაღაცა ისწავლო, ხო შენ უნდა გაჩერდე და დააკვირდე. მაგრამ პირიქითაც ხდება აქტიურ მდგომარეობაშიც გაქვს ეგ exploration ქართულად აღმოჩენის მომენტი. რაღაცებს რო აკეთებ, რაღაცებს სწავლობ. აი ეს არის ჩემი რაღაც რა, ანუ სულ რაღაცას ვაკეთებ და ისეთ რაღაცებს აღმოვაჩენ და ისეთ ადამიანებს გავიცნობ და ჩემი სურვილი რომ რაღაცა გადამეღო, მაგალითად ელემენტარული რაღაცა გადამეღო პორტუგალიაში. ისეთ თავგადასავლებში მამყოფებს რომ ის ნამუშევარი ვიღაც ახსოვს, ანუ აი ამ ვიცხოვრე რა, ხტები? ჩემი мотиваცია არის რომ გავიგო მეტი ისტორია ჩემზე. არ ვიცი რა ვთქვი ახლა ბოლოს, მაგრამ story იქნება, მე ვქნი stories, რო ვცხოვრობ მაგით რა და ეს story მაინტერესებს რა, როგორია რა. არ ვიცი, გაგიხსენი? კი. happy end იქნება თუ არა, ეგეც გაინტერესებს მაგ story-ში? happy end არ არსებობს, happy end ჩვენ ვარქმევთ რაღაცებს, მაგრამ მე არც გონია რომ ყველა happy თუ არ არის, ესე იგი ცუდია. ხო, ის პროცესი შენთვის გაცილებით უფრო ეს არის რაღაც რა, რაც გინდა დაარქვი. ეს არის რაღაც, რაც უნდა მიყვე, ხანდახან ისიამოვნებ, ხანდახან განიცდი. happy თუ მორჩი, უბრალოდ მე არ ვთვლი რომ ეს რაღაც მომენტი შეგიძლია მიხვიდე ადამიანი რაღაც ეტაპზე, როცა всё, მე დღეს იქით მე კარგათა ვარ, ანუ არის. აი ესე, ვინ მოიფიქრა ეგ, რომ რაღაცა სწავლა მარტო სიბერემდეო თუ სწავლა მარტო სკოლამდე, რაღაც ეგეთი ისინი ხო აქვთ ადამიანებს წარმოდგენები.
არა და ჩემთვის პირადად სკოლის და აი როდესაც ისეთი სავალდებულო საგნები აღარ მქონდა, რაც მე დიდად არ მხიბლავდა და ალბათ ოდესმე მივალ იქამდე, მაგრამ იმ მომენტში არ მხიბლავდა და ეგენი მომშორდა და აი ეგ განცდა მქონდა მეც, რომ ვა, ეხლა რასაც მინდა იმას ვისწავლი და მან დაიწყო ალბათ ყველაზე მაგარი თავგადასავლი ჩემთვის პირადად. აი როგორ შეიძლება რომ ეგ პროცესი საერთოდ არ გაინტერესებდეს ან გეგონოს რომ სადღაც რჩება რა, ეგ ხომ განუსაზღვრელი პერიოდია. კი. მე ვიყავი ადამიანი, რომელსაც ბავშვობაში, სკოლაში ეზიწყებოდა მათემატიკა. და მე ვთვლიდი, რომ არა მათემატიკური ადამიანი ვიყავი. და ხო 1000 მითია ნახევარსფერო, მაგრამ ჩვენან სისულელე ეგ არ არსებობს, ეგ რომ ვიღაც შეიძლება უფრო მეტად მათემატიკურია, ვიღაც შეიძლება უფრო ხელოვანი ან რაღაც ჰუმანიტარი. ეგ არ არსებობს ეგეთ რაც მეცნიერულად ეგეთ რაც არ მტკიცდება. შენ თვითონ რომ შეხედოს, შენიც ისეთია როგორც იმისი რა. და რატომ მოვყევი ეს? მათემატიკით მე რო დავინტერესდი, ესე იგი უნივერსიტეტს ვიყავი, უნივერსიტეტი დავამთავრე მე. და მე დავინტერესდი მათემატიკით რა. ანუ არ საიდან ესე რა, რომ და მე მივხვდი რაღაცებს, რაც სკოლაში არ მაინტერესებდა, ანუ თურმე ანუ იქ რა, ანუ მე დამეწყო ეს და რატო იცი? იმიტომ რომ მე სხვა რაღაციდან მივედი მათემატიკამდე რა, მაგალითად მეცნიერება მე სულ მიზიდავდა კოსმოსი, რა ვიცი, ნილ დეგრას ტაისონი, კარლ სეიგანი, რა ვიცი, ამათ მივიდევდი რა და ესე პოეტურად მაინტერესებდა ეს ყველაფერი რა, მაგრამ ესე დეტალებში რა კვანტურ ფიზიკაზე ვერ დაგელაპარაკებოდი რა და მე ისეთი თეორიები ახსნეს ამათმა რა, რომ მე გავიგე რაღაცა დავინახე რაღაც მათემატიკა სამყაროში რა. და მუსიკა, ხელოვნება, სულ მათემატიკაა ეს. აი ხო როგორ ისე ჟღერს უცნაურად, რომ რა ჰუმანიტარი და ის რო უკრავს, ამას ანონსში გავიტან. ხელოვნება, მუსიკა, სულ მათემატიკაა. მათემატიკაა და ეს სიმები 7 სიმი და ნოტები არსებობს იმიტომ, რომ პითაგორა. მეტი მათემატიკა რა გითხრა? პითაგორას გამო გვაქვს სოლფეჯიო დღეს, რომ ნოტები პროგრესია, აკორდების პროგრესია, ანუ პითაგორადან მოდის ეს ამბები რა და ჰერცების სიხშირეები, ტალღები, ყველაფერი ეს არის მათემატიკა, სხვა არაფერი და ანუ აქედან მე რომ გადავედი, ანუ ისე შემიყვარდა და ისე მაინტერესებს რაღაცა ის ფიბონაჩის მიმდევრობა, რავი, 1000 რაღაც შემომესწავლა. ეს რაც სკოლაში არასდროს არც დავფიქრდებოდი, რომ მე შეიძლება ამებს მოვედო. და ძალიან მოსაწყენი გეჩვენებოდა. კი, და ამიტომ მორალი ამ იმის ის არის, რომ რაღაცები რომ არ გვიყვარს, ეს არ არის ჩვენი ბრალი. ეს არის პერსპექტივა. ან შეიძლება უბრალოდ ის დრო ჯერ არ მოსულა. პერსპექტივა. მე რომ მაგალითად სხვანაირად დაინახებინა ჩემთვის თავიდან რა შემჭირდება მე ეს, აი კათეტების კვადრატების ჯერ, ბავშვი ხარ, რა ვიცი, გინდა რომ იქ PlayStation-ი ითამაშო, აი რატო რაში დაგჭირდება ეს. აი ეს რომ მე დამენახა რას ნიშნავს, მე ეგრევე მე ვიცი რომ დავინტერესდებოდი. ნუ ოკეი. კაი, გადავედით შემდეგ ზემაში. ეს ცოტა ადრე უნდა მოსულიყო ეს კითხვა, როგორი მხარჯველია ზია დალიო. სხვა შორის არ ვარ ცუდი მხარჯველი. არა, არ ვარ. ეხ გამახსენდა ბევრი რაღაცა და არ ვარ. არა, შეიძლება ცუდი მშოვნელი ვარ, მაგრამ ცუდი მხარჯველი არ ვარ. რამე კონკრეტული პრინციპი გაქვს რის მიხედვითაც თანხასანაცვლებლები? შედარებები ყოველთვის ალტერნატიული ხარჯის დათვლა, ამ თანხით რა შემიძლია უკეთეს გავაკეთო და ასე შემდეგ. მე სულ ეს ცოტა მაკროეკონომიკის განათლებები და არ ვიცი, ხა სეივინგში მეხმარება ეს, მაგრამ ხა რო გითხრა რომ ისეთი მაგრამ არ ვიცი რა ჯობია, ცოტა შოულობდა და კარგად დანაწილებდა თუ ბევრ შოულობდა და ხარჯავდე როგორც გინდა, ეხა ეგეც. თავარია ყოფნიდეს სიად, რასაც შოულობ, ეგ არის მთავარი პრინციპი, თორე შეიძლება, რავი, რამდენი მილიონერი და მილიარდერია, რომელიც ვერ კმაყოფილდება იმით, რაც აქვს და სულ მეტი უნდა და ვერ აფასებს იმას, რაც აქვს. ეგ კიდე ძალკე პრობლემა არის. არა, ფინანსური მენეჯმენტი არ მგონია რა. ანუ შენ შეგიძლია რომ საკუთარ თავს რაღაცებზე უარი უთხრა ძალიან კარგად, ხო? კი. ერთადერთი რაც არ მენანება თანხა ყოველთვის არის ტექნიკა
ძალიან მიყვარს ტექნიკა. და რაღაცები რაც უკეთეს ადამიანს ხდის. შეიძლება იყოს გარეგნულად, შეიძლება იყოს ადამიანურად, წიგნი და გაკვეთილი რაღაცის. და რაზე არ გიჭირს მაშინ უარის თქმა, რაც შეიძლება სხვისთვის ცოტა ძნელი იყოს. მე მაგალითად საჭმელზე თავის შეგავება ძალიან. რაზე არ მიჭირს თუ რაზე მიჭირს? პირიქით, ანუ რაზე არ გიჭირს? ეგ გავიგე ტექნიკა და თვითშემეცნება და ასე შემდეგ გისწორდება და ბოლომდე ამის გარდა? მაგის გარდა რაზე შეიძლება რომ სხვა ადამიანმა ბევრი ფული გაისროლს და შენ თქვა რომ მე საერთოდ ამჭირდება. მოგზაურობა ოღონდ ისეთი რომელიც არ მჭირდება როგორც დასვენება. მე არავის არ მედიوار სამოგზაუროდ იმის რომ დავისვენო. პირიქით ძალიან დაღლილი ჩამოდივარ ხოლმე აქ და სახში ვისვენებ ერთ 3 დღე. მე კონტენტს აკეთებ. კონტენტსაც ველო პერიოდში ისე წავედი არ გამიგეთები არაფერი. უბრალოდ ეს არის ჩემთვის გზა შორს წასვლით. საკუთარ თავთან დავრჩე ძალიან მარტო და ამ მარტო ყოფნაში საერთოდ ახალი ცხოვრება შევიქნა ეს პერიოდი რა. როცა მე გავიცნობ ახალი მეგობარი მყავს რომელიც ერთ კვირაში აღარ ვნახავ საერთოდ. იქ რაღაც ახალი რეალობაა ჩემ გარშემო და ეს იმდენად მომწონს მე რა რომ რაღაც წმინდა შენ რჩები მანდ რა. აღარ არის რაღაცა იქ თუ რამე დარეგავ ძმაკაცებთან ან იქ ხვალ არ ხარ ეგ რა ახალ რეალობაში ხარ ეხა და ამას მოერგე რა და ეს იმდენად სიამოვნებს ხოლმე რომ ხანდახან ეს გაქცევა მჭირდება რა. და სოლო მოგზაურობაც ბევრჯერ გამოგიწია ხო? თითქმის 10-დან 8 შემთხვევაში სოლო არ მოგზაურობ. რა უცნაური. იმიტომ რომ მე არ მოგზაურობ იმის გამო რომ დავისვენო, ან გავერთო. ყოფილა ეგეთების რა თქმა უნდა იმ 10-დან 8-ში მორს გულისხმობ მეგობრებთან ერთად გასვლას, მაგრამ ჩემი მიზანი რომ უცბად შეიძლება მე მაგალითად ნოემბერში წავიდე ნიუ-იორკში სადაც ძალიან ცივა. ხო ანუ აი რომელი ნორმალური ადამიანი წავა დასასვენებლად ნოემბერში ნიუ-იორკში ანუ არის დასავლეთ ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში ხო დეკემბერში კიდე მესმის შობის პერიოდია რაღაც ნახავ მაგას თუ ვიზა მე ვიზავ იმიტომ რომ უბრალოდ სადმე წავიდე და ეგ მაგას ბევრი არ დახარჯავს ფულს იმიტომ რომ ის აგროვებს წლები რა ნუ ერთი წელი მაგალითად ანასოგი რაღაც და უნდა რომ ბოლომდე კარგად დაისვენოს ეს ფული შეერგოს და წამოვიდეს და ანუ შენ სადღაც თურქეთში all in არა არც ვარ ნამყოფი არ ვარ ნამყოფი არა თურქეთში ვარ 16 ქალაქში ნამყოფი და არც ერთი არ იყო ეგეთი რეზორტ რაღაც ადგილი ოკეი კაი გადავიდეთ შემდეგზე ამდენი გითხრა კიდე არის 3 AI რევოლუცია ისეთივე სიახლეა, როგორც ტელევიზია, რადიო და ინტერნეტი. თუ რაღაც უფრო განსხვავებულთან გვაქვს საქმე. ეს ალბათ კითხვის ნიშანი უნდა ბოლოში. შეიძლება გამორჩა. კი. მე მეგონა რომ შენ ამტკიცებ ამას. არა, კითხვის ნიშანია. ხო, მე სხვადასხვა პერიოდში ამასთან დაკავშირებით მქონდა სხვადასხვა აზრი. მე ვარ ტიპი, რომელსაც არ უნდა რომ ეშინოდეს ტექნოლოგიის. იმიტომ რომ ისტორია მეუბნება რომ ადამიანებს ყოველ თაობაში ეშინოდათ ინოვაციის. ყველა დარგში. მათ შორის მედიცინაში და ანტივაქსერები ასე შემდეგ. შესაბამისად ეს დაცვის მექანიზმი ყოველთვის თან დამყვება რა რომ აი ზეად ეხა შენ ხო არ არის ეხა შენ ვარ დაბერდი და მაგიტო ხო არ ამბობ ამებს რა ანუ მაგას ფენომენი არის სახელიც ქვია და მოვიწყდა როცა ყოველთვის შემდეგი თაობა ახალი თაობის შექმნილ რაღაცის ეშინია რა ანუ ეგ რაღაცა ქვია მაგ ფენომენს და მოვიწყდა და ეგ გააზრებული მაქვს რომ ეს აუცილებლად რახან ახალია არ ნიშნავს რომ ვაიმე რა მაქვს კიდე რაღაცა ეკონომიკაში ინტერესები მქონდა თავის დროზე და ვიცი როგორ მუშაობს დაახლოებით ეკონომიკა რომ რაღაცა პროფესიები რო უქმდება ეს არ ნიშნავს რომ ადამიანები რჩებიან უმუშევრები ეს ნიშნავს რომ იქმნება ახალი პროფესია მაგრამ გადინება ხდება ის ტრაქტორის მუშები ხდებიან ტრაქტორის ხელოსნები მე რა მაგრამ ტრაქტორის მუშები კი არა მიწის მუშები ხდებიან ტრაქტორის ხელოსნები მე რა მნიშვნელობა აქვს შეიძლება ვიღაცების ეს გარდაქმნას მეტამორფოზა გაუჭირდეთ 60 წლის ასაკში ანუ რა ვიცი 50-ით შეიძლება რომ ახალი რაღაც რაღა ვისწავლო ეხლა რა ვიცი 7 შვილი მყავს და რაღაც რუტინა მქონდა
მაგრამ ეს რაღაც განვითარება მოდის რაღაც კოსტზე, ხო? ანუ რაღაცა გვიჭდება ყოველთვის. გვიჭდება მაგალითად მაგათაც, რომ რაღაცა ადამიანები კარგავენ თავიანთ იმას ფუნქციას. ეხლა რაც შევხედა AI-ს. ეს არის კარგი თუ ცუდი? ეს არის კარგის და ცუდის. შანსი არ არის რაღაც კარგს არ მოყვეს რაღაც ცუდი. ეს არ არსებულია ნებისმიერ რაღაცაში ეგრე არის, რომ რაღაცა გვიჭდება რაღაცად. ეს ეგრე ფიზიკა ეგრე მუშაობს რა ენერგიის მუდმივობის კანონი მაგას გეუბნება რომ რაღაცა ეს წამოვიდა ეს რაღაცის ხარჯზე მოხდა. ეხლა რა გვიჭდება AI-ით რა? AI რო არსებობს და ეს რო უფრო და უფრო მეტად რო დაიხვეწება, რად გვიჭდება ეს? სამსახურების ამბავში რა თქმა უნდა ეს არის კარგი. თასკების შესრულების ამბავში ძალიან ბევრი რაღაცა შემსუბუქდება, გამარტივდება 100x-ით გამარტივდება რაღაცები. გაჩნდებიან AI მილიონერების უკვე არიან და ბევრი ადამიანი იშოვის მაგალითად ფულს ისე რომ აი ეგ ადამიანი მაგალითად სხვა პროფესიებში ვერ იშოვიდა რა რაღაც თავისი ინტროვერტობიდან გამომდინარე ან რაღაცა ფსიქოლოგიური ამბებიდან რა ანუ ბევრი ადამიანისთვის ამას ძალიან დიდი მედიცინა აიღე რა რაღაც წამებში ფოტოთი გეუბნება პირველი სტადიაც არა ის სიმსივნერასაც პოულობს რა. ანუ ეს პოტენციურად პირველი სტადიის მაგას პოულობს ეგრევე რა. ეხლა როგორ შეიძლება AI-ზე თქვა რომ აი ეს დაგუპავს ხალხო რა, ანუ რამდენი რაღაცის შეცვლა შეიძლება. მაგრამ რა არის ცუდი ეხლა აქ? მე ვფიქრობ მე ეს რაღაცას. ტექნოლოგიური განვითარება ასეთი სისწრაფით, როგორი სისწრაფითაც ახლა მიდის, არ ყოფილა არასდროს. და ჩვენ twins აქვს იმის რესურსი, რომ იგივე სიჩქარით აყვეს, ანუ იმდენს ვისრუტავთ, იმდენ ისე მალე ვსწავლობთ, რამ ხელაზეც ვარდება ეს უკვე წინ, იმიტომ რომ მაგალითად GPT-4 თუ 3 არ მახსოვს რაღაცა რაოდენობის დატაზე იყო დაყრდნობილი და ეხა 5 არის რაღაცა 70 ჯერ ანუ ხო ძალიან 4 იყოს აი დაახლოებით რო ხონდეს წარმოიდგინე თუ სწორად მახსოვს რაღაცა 100 მილიარდი რო ავიღოთ და ის იყო რაღაცა კვინტილიონ ხო 5 ძალიან მიდის წინ რა და ჩვენ იმიტომ რომ ეს უკვე ჩვენ აღარ გვეკითხება ხტები ანუ ის აღარ არის რომ ეს რო იყოს ჩვენ ფიზიკურად რაღაცას ვასწავლით მანდაც ლიმიტირებული ვართ იმიტომ რომ ჩვენზეა დამოკიდებული ჩვენ რა ლიმიტში დროის ლიმიტში ვეტევით შეიძლება დავეწიოთ თან მის განვითარებას მაგრამ ეს აღარ არის ეს მიდის რა ისრუტავს ამას რა თავისით ჩვენ ვეწევით ამას ეგ არ ვიცი მე ამ კითხვას მე არ ვამტკიცებ იმას რაღაც ცუდია რა იმიტომ როგორც გითხარი ის დაცვა დამყვება თან მე ხო გახსოვს მაგ თემაზე რომ კამათობდით ზუსტად მე ვიყავი ეგ რომელიც გეუბნებოდა რომ აი მე მგონი ცოტა ვბერდებით და მაგიტო გგონია იმიტომ რომ ჩვენთვის დეფოლტად მოდის ტელევიზია, რადიო და ასე შემდეგ რაც ხო და მაშინ სადგადის ზღვარი ვიღაცა ადამიანისთვის ჩვენ წინათაობისთვის ტელევიზია იყო ზუსტად ეგეთი რაღაცა საოცრება შენ მულტიმედია ინფორმაციის წყაროს განვითარება და ეს AI არ არის მულტიმედია ინფორმაცია ეს ეგეც არის და ამის გარდა კიდე სხვა ბევრი რამეა AI ხსები ანუ ესეთი მსგავსი შენ რა შეიძლება დაასახელო ვერც ვიხსენე აი ამის მსგავსი რაღაც არ ყოფილა ინტერნეტი არ იყო თავის დროზე ეგეთი რაღაცა საოცრება ინტერნეტის კომუნიკაციის საშუალება. AI შენ შეგიძლია ოფლაინ ამუშაო, შენ რავი სერვერზე. AI არ არის ინტერნეტი, AI არ არის მესენჯერი, AI არ არის ტელეფონი და AI არ არის ტელევიზია, რო უყურებ. AI არის ყველაფერი, რომელშიც ადამიანის ინტელექტის ნაკლებობაა საჭირო, რადგან ეს იყორის ავტომატიზაციასაც ვერ ვაკეთებდით ვერაზროს, რომ კონკრეტული ტასკის მიხედვით თვითონ მოეფიქრებინა ოპტიმალური გადაწყვეტილება რაღაც. ეს რაც არ არსებობდა აქამდე. ანუ ეს არ არის მარტო ჩემი აზრი რა, ანუ სემ ოლტმანს რო გითხო, ოღონდ ნაკითხი აქვს ეგ. და რა უთხრა რომ ხო, ნუ რაღაცა ჩვენც არ ვიცითო რა ხდებაო რა, მაგრამ აქედან რა გამოვა? რაღაცა რისკები აქვს ამას რა, არიან AI ოპტიმისტები, არიან AI ნეგატივისტები, არ ვიცი, სორის თქვა. მე ალბათ მაინც გონია რომ კაცობრიობა ყოველთვის მსგავს ეტაპზე რაღაცა
ერთვებოდათ ეს თავდაცვის ინსტინქტი და როდესაც რაღაც კონკრეტული გადაჭეხის პირას ვიყავით, ყოველთვის რაღაც გადაწყვეტას პოულობდა ხოლმე და მაგაში გეთანხმები, რომ ჩვენ პოულობთ რაღაცა გამოსავალს ყოველთვის. მაგრამ პოულობთ მაშინ, როცა მართლა ცუდია ეს. ეგ ცუდი არ არის, ამას ძალიან ბევრი პლუსი აქვს, რომელზეც უარს ვერ ვიტყვით. მივიდით მაგამდეც. ეგრე ატომური იარაღი როდის გამოიგონეს და რამდენი წელი იმის შემდეგ ჩვენ ვართ ევოლუციის შედეგები რა, ჩვენ ადამიანები მოვდივართ, არ ვიცი, რაღაცა მუდმივი მუტაციის შედეგად დღევანდელ დღემდე რა, რაღაცა რაც არ გვჭირდებოდა ნელ-ნელა გაიწოვა ის ორგანო, ის პატარავდება, ის იზრდება ასე შემდეგ რა. და მაგალითად მეცნიერულად დამტკიცებული არის, რომ ადამიანების ყბა ადრე იყო უფრო დიდი. ეს თავის ქალის რა და იმის გამო რომ ჩვენ მოვიგონეთ კულინარია და რაღაცების შეწვა დავიწყეთ და აღარ ჭირდება ასე ხორცს ძალიან ისეთ დამუშავება ეს გვიპატარავდება ნელ-ნელა რა და ვარაუდობენ რომ მომავლის არ ვიცი ოღონდ 100 წელი არა რაღაცა 5000 წლის მერე არა რაღაცა ეგრე მომავალი ადამიანის ყბა იქნება ძალიან წვრილი თითქმის იმიტომ რომ არის საჭმელი აღარ არის ისეთი რომ ეს ჭირდებოდეს და სამყარო ეგრეა მოწყობილი რაც არ ჭირდება ის ქრება ეგ ოპტიმალურობისკენ არის მიდრეკილი სამყაროში ყველაფერი. AI რას უზავს? ეხა უყურე. ტვინიც ორგანოა. ხო? ტვინი არ არის რაღაც აბსტრაქტული რაღაცა რაც არ ვიცით რა არის. თავის ქალაში არის ორგანო ესე დევს და ხელით ეხები. ისეთი ორგანოა როგორც გული, როგორც კუნთი, არ ვიცი, ორგანოა. შენ როგორც ამას ამუშავებ, ისე მორფირდება ეგეს დრო და დრო. და შენ თვლი რომ ეხა მე თუ ნაკლები აზროვნება დამჭირდება რაღაც პრობლემების მოსაგვარებლად, ჩემი ტვინი ისევ ისეთი იქნება, როგორც იმის ტვინი, ვისაც ეს ჭირდებოდა. აი ეს არ ვიცი, ამას პასუხი არ მაქვს. მე მგონია, რომ ევოლუცია ამასაც ეთქვის, რომ მოდი შენ რავი, ამდენი ნეირონული კავშირები აღარ გჭირდება ამდენი ხანი და მოდი ნელა. ხო, ეს ეხა მე და შენი პრობლემა არ არის, არც ჩვენი შვილების და ჩვენი შვილთა შვილების. ზოგადად კაცობრიობაზე თუ ვღელავთ, ხო, ნუ რაღაცა, არა, ჩვენ თაობაშიც ეს აი მინიმალურად სტილზე მოახდენს გავლენას, რომ რაღაცა ეს რაში მჭირდება ამის ცოდნა, დამახსოვრება. აი რამის დამახსოვრება, როდის დაიმახსოვრე რამე? აუ გეოგრაფიაში რაღაც საოცრებებს რო იმახსოვრო იმის მე მახსოვს რამხელა მეტრია და მე მახსოვს ისეთი რაღაცები რომლებიც აბსოლუტურად არაფერს არ მჭირდება ლექსები რომლებიც მასწავლეს სკოლაში აი რატო ვიცი მე დღეს რა ტყვედრი კაცსა ბანავანო პირუმტკიცობას თუ არ ემდური შენტრფიალისა ცვალებად გრძნობას არ მოვიწყდება რატო არ მოვიწყდება? რატო იკავებს ეს ლექსი ჩემ ტვინში რაღაც მეგაბაიტებს? ალბათ კილობაიტებს, არ ვიცი, მაგრამ ხო არის, არ მოვიწყდება. ეხა მithumets არ დავიწყება პოდკასტში რომ მოვყე. პოდკასტსაც აღარ დავიწყდება. ხო, ნუ მოკლედ. ოკეი, კაი, რაღაც პასუხებად ხო ვაფშე გაქრება რა. ეგ თემები ალბათ ძალიან დიდი ხანი იქნება ისევ დისკუსიის. კი, ვინმე თუ ამბობს რომ ეს მხოლოდ მხოლოდ კარგია. არა მგონია. მე არ მჯერა მაგ ადამიანის. ვინც ამბობს რომ არის ის არის კატასტროფა. არც ეგ, მაგრამ როგორც თქვი რა, ყველაფერი მოდის რაღაცა ხარჯით და რა ხარჯსაც გავწევთ ჩვენ ამ კომფორტის გამო, ეგ გვინდა რეალურად. ელემენტარულია, ჩვენ მივახციეთ იმას, რომ ცხოველები პირველყოფილობის პერიოდში ჩვენ რომ ნანადირევის გამო გავდიოდით, რომ გვერბინა და ამის გამო კუნთები გამოვიმუშავეთ. ეხლა რომ მარკეტში იყიდება ხორცი უბრალოდ რომ ჩახვიდეთ და იყიდო, სიმსუქნეში ხო გადაგვივიდა, ანუ რეგრეაქცია მოგვცე მე ორგანიზმზე. ეხლა ფულს ვიხდით რომ ძიმე ავწიოთ. ხდები? ჯიმში დავდივართ. ჯიმში და ფულს ვიხდით რომ ვაკეთოთ ის, რასაც ისედაც ვაკეთებდით, ქვევს და მორებს და რაღაცებს რო გვეცხოვრა და ანუ არის რაღაცები რაც გაქვს რა. ანუ გაქვს და უნდა აკეთო. სხვანაირად გემართება 1000 რაღაც ცუდი ამბები. არის თუ არა რაიმე კავშირში ზიად ალიევის განდაგანის მიქსსა და ჯიმს ქვია თუ GIM-ს არ ვიცი ამას მოკლედ ჯიმსის ჰიტს შორის ნინაო არანაირ იმის გარდა რომ ორივე განდაგანა არა ეს ყველა მემონტაგა ეს მოარული არა ეს ის არის იმის ეგრო დადო ყველას მე გავახსენდი იმიტომ რომ ორი გავარდნილი მეც და მაგიტო გამჭდა ეგ ორი გავარდნილი განდაგანას რემიქსი რაც არსებობს არის ჩემი
ერთი იყო ეს წყალს ნაფოტიჯა ის რაც ეგ და მეორე afro house-ის რაღაცა სტილში გავაკეთე რა. ორივე გავარდა, რა ვიცი, რაღაც ერთზე საერთოდ გადავედი იმ დღეს TikTok-ზე საუნდებად ის ვინმე გამოიყენებს. სულ ცხოველებს აქვს გამოყენებული და რაღაც ბევრს აქვს საქართველოში ჩამოსვლის ვიდეო დექტადებული. რაც თვითფრინავში არიან, აეროპორტში არიან და რაღაც და ძალიან ბევრი ის არის ყაზახები არიან და უკრაინელები და ესენი რა და ეს პოსტ-სოვიეტ ტიპები რა, ძირითადად მაგათში არის გავარდნილი ეს ჩემი კონკრეტული რემიქსი და თურქებში. იცი რა არის, შენ კითხული რომ არნაირი კავშირი არ არის, მაგრამ ვინიც ის იქნება რაღაცა ეგეთი რემიქსი ნახა, მისმა თიმმა რომ რაღაცის წევრმა, რატომაც არა. დაგვჭა კითხვა? კი. ვა, ორია კიდე. ორი კითხვა დაგვჭა. მე რაღაცა ამ ხელაჭკა სადიშო. აქ სხვათა შორის. როგორი წერება შენს თავში მუსიკა? როგორი წერება ჩემ თავში მუსიკა? გესმის რაღაცა ნოტები თუ? ძალიან ბევრ ადამიანს გონია, რომ მუსიკოსი თავიდანვე გეგმავს რა მუსიკას დაწერს. და ეგრე თითქმის არასდროს არ არის. იშვიათი გამონაკლისების გარდა თუ ის არის ghost producer. Ghost producer რა არის? Ghost producer არის ადამიანი, რომელიც ამით მუშაობს. ინჟინერი რა, ანუ არის კლიენტი ყავს ვიღაცა, რიანა პირობითად. მოვიდა შენთან და გეუბნება რომ აი მუსიკა გამიკეთე, რომელიც აი ეს ნოტი მექნება და ის ადგება და მაგას გაგიკეთებს. ანუ თავიდანვე რომ ესე ბრიფი გაქვს მუსიკის, ეგ თუ ghost producer ხარ იცი? თუ ხელოვანი ხარ? ხელოვანში უგულისხმობ რას? შენი არის ეს ყველაფერი, შენ გადმოსცემ რაღაცას რა. მაშინ შენ არასდროს არ იცი რა გამოგივა. მაგალითად დავჯექი Ableton-ი გავხსენი, მე უბრალოდ სურვილი მაქვს მუსიკის კეთების. მე შეიძლება ვიცოდე აი დაახლოებით რა მუდი მინდა რა. ან მე ვიცოდე დაახლოებით რა ჟანრი. აი მაგალითად თქვა რომ ეგ შემიძლია, თქვა რომ აი house მუსიკას გავაკეთებ. ნუ ვიცი რა, და ეგ არის და უკვე 3-4 ინფორმაცია რა. ანუ BPM-ი ვიცი მუსიკის რა ტემპში იქნება. დრამს როგორ ავაწყობ ეგ ვიცი და ბასი როგორი მექნება და რავი და დაახლოებით ეგენი უკვე ვიცი წინასწარ, მაგრამ მელოდიას გეტყვი, ეგ ამორიცხი, მე არ ვიცი, მე დავჭდები ესე. მთელი ღამე რაღაცას ხან ამას ვიზავ, ხან მე ამას ვიზავ, ხან მე მომც ამით ვიექსპერიმენტებ, რომელიც ვა და აი მოდი ამას ჩავსვავ რა. მე შეიძლება რა ვქნა, იცი? აწყობილი მუსიკის დროს ერთმა საუნდმა ისეთი ინსპირაცია მომცეს, რომ მთელი მუსიკა დავინახო ამ ერთი რაღაცა აი ამ ხმით. მთელი მუსიკა დავინახო რა, 3.5 წუთი დავინახო ამით და ამას ჩავკეცავ, ამას გავხსნი და საერთოდ ახალ მუსიკას გავაკეთებ რა. ანუ ეს არასდროს არ არის წინასწარ დათქმული პროცესი რა. შენ იმ მომენტში რაღაცას შენთან მედიტაციურ მდგომარეობაში ხარ, რომ რაღაცა ეს ლუპს უსმენ სულ, რაღაცა ცეკვავ, რაღაც მომენტში სიამოვნებას იღებ, რაღაც მომენტში ძალიან მოგწონს, რაღაც მომენტში ძალიან პირიქით, რომ ეს რა არის. მაგრამ პროცესში ჩდება ეგ იდეა. შენ ანუ ეძებ თევზაობ რა. აი ეს გახარ და ოპ, აი ეგ არის რა. всё, აი ეს კაი ბითია რა. აი ამას მე გავყვები რა. ძალიან უცნაურია. მე მაქვს გამოცდილება სკოლის პერიოდში რაც დავალებებს რო გვაძლევდნენ ხოლმე ქართულში წერდი მოთხრობას. არ ვიცი რატომ, მაგრამ ნუ ეგ მქონდა წერის და იქ დაახლოებით მაგას გავს, მაგრამ ბოლო ანუ თავიდან რაც მოგდიოდა იდეა, რომ აი მოდი რამე დავწერო, იყო ბოლო. რომ აი მაგალითად მოდი დავწერ ბიჭზე, რომელიც სახელიდან გაიქცა და მე დაიხჩო, ან რაღაცა მოვიდა. და აი მაგამდე როგორ მივიდე, მაგას ეგ იყო სამუშაო პროცესი. მაგრამ ბოლო ვიცოდი ზუსტად რა და მუსიკა ეთყობა შეიძლება პირიქით, ახლა ძალიან ზოგადად მსჯელობ მაგრამ აი იგივე მაგალითზე რო გელაპარაკო, მაგალითად მე რო ვიცოდი ბიჭზე, რომელიც გავიდა და ბოლო ვიცი. მე შეიძლება შუაში დავიწყო მოთხრობის წერა, შუაში რაღაცა ძალიან მაგარი იდეა მომივიდეს. და ამ მაგარი იდეის გამო ბოლო შევცვალო. იმიტომ რომ ეგრე დალაგდეს კარგად. ეგეც მოსულა. ან ბოლო აუცილებლად მჭირდება ეს და მაგის გამო
დასაწყისში რო ფიქრობდი ხა როგორ დავიწყო ეს რა მაგ მომენტში აი რაღაცა დარენდომებით რაღაცა ყველაზე კარგად დაუკავშირდა სხვა მაგრამ არც ეს ხო იგივე არის თავიდან ბოლომდე მთლიანი ტაიმლაინი არ იცი რა საკეთებ რა ბოლო იცი ოკეი გასაგებია მუსიკაში შეგიძლია ეგრე იმუშაო რომ მაგალითად ვიცოდე კონკრეტულად ეს ინსტრუმენტი აუცილებლად უნდა იყოს ამ მუსიკაში ალენო საბოლოო ჯამში მაინც ნიჭამდე ეგ არის თელი მუღამი ეკეთების რომ შენ აღმოჩენას აკეთებ რა რაღაცას ქმნი და მე რო ვიცოდე რას ვაკეთებ 60-წელი იქნებოდა კი ბაზარია მე თვითონ პროცესში მეც მაყურებელი ვარ ხვდები მეც მაოცებს ჩემი თავი და ტექნოლოგიები რაც არის შექმნილი რომ მე შემიძლია რაღაცა დღეს რომ მე სუნოთი რომ შემიძლია არ ვიცი ამღერო 50 ცენტი იმაში ჩაკრულოს იმაში პოლიფონიით მაგია ხო ეს ეგ ნამდვილად მაგია არის რამდენი კითხვა დაგვრჩა ერთი ოვერსინკერი ხარ კი აღარ გინდა მორჩეთ პრინციპში მაგ დასკვნას გამოიტანდა ადამიანი ალბათ ამ პოდკასტის მოსმენის მე ზიად რამდენს ფიქრობ შენ კაცო გიშლის ეგ ხელს კი მაგრამ მასაკთან ერთად სწავლობ მართვას რო გითხრა უფრო მეტად კაია თუ უფრო მეტად ცუდი უფრო მეტად მივხვდი რომ კაია იმიტომ რომ ხანდახან რაღაცების რისკეშინი ამ მართალია მართლა ხდება ეგენი და შენ ისეთი მზად ხვდები ხოლმე მაგას რომ მე ხვდები ნუ ამის ცუდი მხარე რაც არის რომ იქამდე შენ უფრო მეტად ადრამატიზირებ ვიდრე რეალობაში არის ხოლმე ეგ მართლა როცა ხდება overthinking-ის მიზანი რატო ვამბობ ამას overthinking-ი ხო იმიტომ გვემართება რომ გვეშინია რაღაც უაზღვევთ ეგ არის სხვა არაფერი ანუ ბევრს იმიტომ ფიქრობთ რომ მზად ვიყოთ რაღაცას აშროებისთვის ხო და სხვა არაფერი არ აქვს მაგას ნუ ის ტრავმებია ეს არის სხვა საკითხია მაგრამ ყოფილა შემთხვევები როცა მე ეს გამომდგომია რომ ესეთი ვარ ყოფილა შემთხვევები როცა მიხვდარ ვარ რომ ანუ აი რა ზედმეტი მომდის აი რა მოვიგე ამით ბევრი ვიფიქრე საბოლოოდ არც ეს მოხდა არც ბოლოსკენ რო წავიდე ძალიან საინტერესო საუბარი გამოვიდა რო შევაჯამო ალბათ შემთვის ეგ იყო რაღაცა საკუთარი თავის აღმოჩენის გზა ან როგორ იპოვო როგორ აღმოაჩინო შენი სურვილები როგორ უსმინო შენ თავს და ეგ ალბათ ყველაზე საინტერესო თემა რაზეც კი შეიძლება ადამიანმა ილაპარაკოს და მე მგონია რომ მაგრა გაასწორა მე მგონია რომ მაგაზე ღირებულს ადამიანი საკუთარ თავს ვერ გაუკეთებს რომ თავისი თავი დააყენოს ისეთ გზაზე რომელშიც ის ყველაზე მეტად დაუახლოვდება თავის თავს და ამობენ რაც უფრო ასაკ შეძ ადამიანი უფრო უახლოვდება თავის ნამდვილ მესო მაგრამ შენც უნდა მიეხმარო რა და ხო არ შეგიძლია რამე რო დავაკონკრეტოთ ამაზე ან რომელიმე ან წიგნი ან ფილმი ან სერიალი რაღაცა რო ურჩიოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს რომ ერთი ნაბიჯი გადადგან მაგ გზაზე და მაგით მორჩით წიგნი გამიჭირდება რო თქვა იყოს ფილმი სერიალი მუსიკა თუ გინდა რა მუსიკა საინტერესო იქნება მუსიკის ეს არის ჩემი სუსტი ნაწილი პოდკასტების ბოლოს, როცა მაგას მეკითხებიან წიგნი და ფილმი. არა, თუ გინდა საერთოდ არ გვირჩია. არც შეზღუდა. არის შეზღუდა. არა, მე ეს რაღაცას ურჩევ ადამიანებს. საბოლოო ჯამში შედეგია მნიშვნელოვანი, რატო ურჩევთ ამას, რომ გავლენა, პოზიტიური გავლენა მოახდინოთ ადამიანებს. მე ურჩევ ეს რაღაცა შენ მაყურებლებს რა. მოდი მოусმინეთ ისეთ ჟანრებს, რომელიც არ მოგისმენიათ არასდროს რა. ვა. აი მუსიკა მოდი აღიქვით ისე, კი არა, რომ მე ამას გასართობად ვუსმენ. ანაი არ ვიცი, რაც მე მოდი ვუსმენ მარტო პოპს, ან მარტო რეპს, ან მარტო როკს, ან იდეაში ეგ ქრება ექცნება დრო და დრო ყველაფერს უსმენს, მაგრამ მოდი აი ეძებეთ რა. აი რაღაცა მოდი აი რაღაცა ახალ ჟანრს მოусმენ კვირაში მოიწყეთ 1-2 დღე, როცა აი აღმოაჩენთ აი Spotify არის თუ რაც არის Explore-ში შეხვალ და რაღაცას აღმოაჩენ და დამიჯერეთ რაღაცებს აღმოაჩენთ საკუთარ თავში, რომ აი თურმე მოგწონთ ბლუზი.
ჩემი ბოლო აღმოჩენა არის ეს, რომ თურმე მე ძალიან მომწონს ბლუზი რა. და მე ვიყავი ტიპი, რომელიც სულ ელექტრონულ მუსიკასთან იყო ხოლმე რა და ეს არ არის გემოვნება, ესე არ არის მხოლოდ რომ ეს მოგწონს. შენ ამაში რაღაცა მოგწონს. ოღონდ ეს სხვა რაღაცა, ეს რაღაცა იდეა შენ და ეგ იდეა შეიძლება სხვაგან უკეთესად ნახო რა. ან მინიმუმ იგივენაირად. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება მოსინჯე თქვენი თავები სხვა ჟანრებში და ისეთ რაღაცებს აღმოვაჩენთ, რამაც შეიძლება პერსპექტივა შეგიცვალოთ, გარეთ რო გახვალთ ყურსასმენებით მაგ მუსიკით, შეიძლება სხვანაირად დაინახოთ სამყარო. მაგარია. Cool. აი, ხომ მკითხე რაღაცა მოგიცი თუ არა სატომკეო და ეს ამომიჭერი. ეს ამომიჭერი. რატო დაკათა ამოჭრიან და დაკათე ბაჩო. ამოჭრიან. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო კიდევ ერთი პოდკასტი YouTube-ზე. ზიადალი იყო ჩვენთან სტუმრად. მადლობა მოწონს. არხი გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქეთ და ძალიან დიდი მადლობა თითოეული კომენტარისთვის და გააგრძელეთ ეს ფიდბექი, მე ძალიან სიამოვნებს. კარგი ბიჭია, ლევანი მიაქციეთ ყურადღება. კარგად.